მუნიციპალური სერვისების გაუმჯობესების მიზნით რუსთავის მერია ახალ პროექტს იწყებს. პროექტი ეხება საინფორმაციო ტურს. რუსთავის მერმა სხვადასხვა მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებს მერიაში დანერგილი პრაქტიკა გააცნო. რეფორმის ფარგლებში შექმნილია მუნიციპალური სერვისების ახალი ცენტრი. განახლებულია მუნიციპალური ტრანსპორტი. რეფორმა გატარებულია კულტურული, სპორტული, ახალგაზრდული და საგანმანათლებლო პროგრამების მიმართულებით. სიახლეებია ქალაქის მოვლა-პატრონობის და ურბანული განვითარების სფეროშიც. დავიწყეთ პროექტი, რომელიც გულისხმობს გამოცდილების გაზიარებას, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ თითოეული მუნიციპალიტეტისთვის რეფორმების და სერვისების გაუმჯობესების კუთხით იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. რუსთავი როგორც რეფორმების ქალაქი, ძალიან ბევრი პროექტი აქვთ განხორციელებული მათ და საინტერესო ტური გველოდება ორი დღის განმავლობაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული მუნიციპალიტეტისთვის. პირველ ეტაპზე ჩვენ მივიღებთ 13 მუნიციპალიტეტს, მათი წარმომადგენლები ორი დღის მანძილზე გაიცნობიან სხვადასხვა მიმდინარე პროექტებს და რეფორმებს და ტურის მიზანია, რომ ურთიერთთანამშრომლობა გაძლიერდეს მუნიციპალიტეტებს შორის.